ახალი მედია გამოფენა სიმულაციური ველები პლატფორმის მდგომარეობებს შორის მეოთხე გამოფენა, რომელსაც თბილისის ფოტოგრაფიის და მულტიმედიის მუზეუმი მასპინძლობს. გამოფენა აერთიანებს 4 ნამუშევარს, ინტერაქტიულ პლატფორმას, ნომოს პლატფორმას და შეხვედრების და პრეზენტაციების სერიას. რა არის სიმულაციური ველები? ეს არის დროებითი პლატფორმა, დროებითი გამოცდილება ციფრული ტერიტორიების და ვირტუალური განზომილების, რომელიც სწორედ ექსპოზიციაზე წარმოდგენილ ნამუშევრებში არის გაშლილი. მდგომარეობებს შორის იყო დასახელება ჩვენი პირველი გამოფენის, რომელიც შემდეგ იქცა პლატფორმად. 2018 წელს იხსნებოდა კლუბხიდის საგამოფენო სივრცე, პლუს სამინისტროში გამოცხადდა ეგეთი პროგრამა, კონკურსი ექსპერიმენტული და სინთეზური რაღაც შემოქმედებითი პრაქტიკების ხელშეწყობის. ის გავიმარჯვეთ, გავედით და ბევრი რაღაც დაემთხვა. მოკლედ გადავწყვეტეთ გავუკეთებინა ახალი მედია ხელოვნების გამოფენა საქართველოში, რომელიც იმდენად არ იყო რაღაცა სელექციური გამოფენა, რამდენად უფრო ზოგადად სიტუაციას ასახავდა, ვინ არიან ის ადამიანები, ვინც ამ მიმართულებით მუშაობენ. რადგანაც ესე მოხდა, რომ გამომდინარე ამის წინსწრები პროექტიდან, ვებ გამოფენიდან, ციფრული ოაზისები, უცებ აღმოვაჩინეთ, რომ გაჩნდნენ ადამიანები, ვინც მუშაობენ ვიდეო თამაშის ფორმატში რა, ნამუშევარს ვიდეო თამაშს იყენებენ როგორც ენას და ეს ძალიან საინტერესო იყო ჩვენთვის. ეს 4 ნამუშევარი რაც აქ არის წარმოდგენილი, ყველა იყენებს ვიდეო თამაშს ან თამაშს და ინტერაქციას რაიმე ფორმით. ერთი ნამუშევარი ეს მანანიკო კობახიძის და ანუშკა ჩხეიძის გაგრძელება რაღაცნაირად აიმ პირველი ტიზერი ვარიანტის ამ პროექტისა, რომელიც იყო ციფრულ ოაზისებში წარმოდგენილი და მაშინ იყო რეალურად ამის სკეჩი შეიძლება ითქვას ვებ ინტერფეისზე, მაგრამ აქ უკვე სულად განხორციელდა როგორც თამაში. დენის ჰოფმანია, ის პროგრამერი გერმანელი, ვინც დაიხმარათ უშუალოდ თამაშად ქცევაში ამ ყველაფერს. მარიამ ნატროშვილის და დედუ ჯინჯარაძის ნამუშევარი Lost and Found. ეს რეალურად ორიგინალი ვერსია არის თამაში, თუმცა ჩვენ გადავწყვეტეთ ვიდეო ვერსია გვეჩვენებინა, რადგან თამაში ძალიან ხელმისაწვდომია ვებში უკვე და უფრო საინტერესოდ ჩავთვალეთ როგორც ვიდეოს პრეზენტაცია ამ სივრცეში. ნიკოლოზ კაპანაძის ნამუშევარი ეს უშუალოდ თამაშია და თამაშობ, რომელიც 2017 წელს შეიქმნა ფრანკფურტში, იყო ვიდეო ხელოვნების გამოფენა და მაშინ გააკეთა პირველადი ვერსია ნიკოლოზმა და აქ უკვე უფრო დახვეწილი ვერსია წარმოდგენილი. ვასო მაჭარაძეს რაც შეეხება, ეს ოდნავ განსხვავებული ფორმატით არის, თუმცა ძალიან საინტერესო ნამუშევარია, რადგან ბევრი შრე აქვს რა, არის მის ჩვენება შეიძლება და პირველად იყო როგორც public art performance და აი ამ სივრცეში გადავწყვეტეთ ესე გვეჩვენებინა 4 ეკრანზე ინტერაქციის საშუალებით, სადაც მნახველი მიდის ტაშს უკრავს და შესაბამისი ინტერაქცია მოყვება ნამუშევარს. განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ასევე გამოფენის ექსპოზიციას, რომელზეც იმუშავა ლადო ლომიტაშვილმა. ეს არის ერთიანი ექსპოზიცია, რომელიც ერთიან გამოცდილებას თავაზობს რაღაცნაირად მაყურებელს. იქმნება პატარა მიკროსამყაროები თითოეული თამაშისგან და ეს მიკროსამყაროები შექმნილი ასევე ექსპოზიციის სახით, სპეციალური მასალით, სპეციალური მიდგომით და ასე შემდეგ. Inbetweenconditions მეოთხე გამოფენა აერთიანებს 4 ხელოვანის ნამუშევარს და პლატფორმას, სადაც წარმოდგენილია Inbetweenconditions ვირტუალური გამოფენა. ჩემი მონაწილეობა ამ კონკრეტულ გამოფენაში იყო ექსპოზიციის დიზაინი, რომელმაც გააერთიანა ეს 4 ნამუშევარი და ამასთან ერთად ნამუშევრებს თავისი სივრცეები შეუქმნა. გამოფენის დიზაინზე წარმოდგენილი მასალები პირდაპირ ინსპირაცია იყო დიგიტალური ხელოვნების, რადგან არჩეული მასალა ერთი მხრივ მოგვაგონებს ეკრანს. სივრცის დომინანტურობიდან გამომდინარე, გადავწყვიტე, რომ მასალები უფრო მსუბუქი ყოფილიყო, რადგან სივრცის გადაფარვა რეალურად რთული აღმოჩნდებოდა, ამიტომ მთავარი გამოწვევა იყო არეკლადობა და ყველა მასალა, რომელიც სივრცეშია გამოყენებული არის არეკლადი. საგამოფენოდ არჩეული მასალა გამოსახულებას აფიქსელებს და შეგრძნება გაქვს თითქოს შენს ეკრანის მიღმა იმყოფები. გამოფენის ნაწილი არის ბიბლიოთეკა, დოკუმენტური ფილმი და ვებ გამოფენა, რომელიც ჩვენი ორგანიზაციის
რაღაც პროექტების შეჯამებას წარმოადგენს. Client web-ზე არის ინტეგრირებული, მოიცავს დაახლოებით 32 არტისტის ნამუშევარს და ხელმისაწვდომი არის ყველასათვის. ეს ვებ-გამოფენა ძალიან მნიშვნელოვანი იყო იმ კონტექსტში, რომ პირველი სრულიად ვებზე ორიენტირებული ნამუშევრები შეიქმნა. ამის გარდა ბიბლიოთეკა ეს არის დაახლოებით 3 წლის განმავლობაში შეგროვებული მასალა, რომელიც ეხება მედია ხელოვნებას, ციფრულ კულტურას და მოიცავს სხვადასხვა ორგანიზაციის, გამომცემლის, პლატფორმის როგორც კატალოგებს, ასევე თეორიულ ნაშრომებს. Pilis მედია ხელოვნების მიმართულებით განვითარების ძალიან დიდი პოტენციალი აქვს. ძალიან ბევრი რამე დაიწყო ბოლო 5 წლის განმავლობაში და უბრალოდ ჭირდება ამას უფრო მეტი მხარდაჭერა და ხელშეწყობა არტისტებს საერთაშორისო გამოფენებში, კონფერენციებში, საგანმანათლებლო მიმართულებით. Აი ამ პროცესების განვითარებაც ალბათ აი ამ ჭრილში და ამ პრიზმაში უნდა განიხილებოდეს არა მარტო ვიწრო, არამედ უფრო კოლაბორაციულ და გაშლილ პერსპექტივაში. პლატფორმის თითოეული პროექტი და თითოეული გამოფენა საკმაოდ თვითყოფადია, ის სხვადასხვა თემებს ირჩევს და შემდეგ ცდილობს, რომ განავრცოს ეს თემები და რაც მთავარია, ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, რომ არ გავხსნათ და უფრო მეტად ჩაუმოვდეთ ჩვენ კონტექსტს. ქართულ კონტექსტს, ქართულ სახელოვნებო კონტექსტს და ახალ იმპულსებს, რომელიც უკავშირდება ტექნოლოგიებს, რომელიც უკავშირდება ახალ რეალობებს, ახალ გამოწვევებს.